David Bartladze დღეს ლანჩხუთში ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარობის კანდიდატი გიორგი გოგუაძე წარადგინა პარლამენტის თავმჯდომარის განცხადებით, გოგუაძე კარგად იცნობს რაიონს და იქ არსებულ პრობლემებს. გიორგი გოგუაძე უკვე 4 წელია ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის დამდებელია პარლამენტის თავმჯდომარე, მოსახლეობასთან შეხვედრისას პარტიის სამომავლო გეგმებზეც ისაუბრა. ბართლაძის განცხადებით ამ დროისთვის გადაუჭრელ პრობლემად ჯანდაცვის სისტემაში არსებული მდგომარეობა. ძალიან დიდი მადლობა თანაც მე დღეს ვარ როგორც ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი, რომელსაც ნაციონალური მოძრაობის სახელით აქვს ერთი ძალიან მნიშვნელოვანი და საპატიო მისია, რომ წარვადგინო ჩვენი მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ლანჩხუთის რაიონში და ეს არის ბატონი გია გოგუაძე. გია გოგუაძის კანდიდატურაც მიუღებელია ჩვენთვის, ისევე როგორც ზოგადად ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკა მიუღებელი. იგი გამგებელი იყო წლების მანძილზე ლანჩხუთში და განსაკუთრებულ აღმშენებლობას ვერ ვატყობ.